მივსახევთ ბრა თამაშს ამჯერად კოლტით არა და ჩვენ რო დავაგდეთ მითიკ ბრაულერი და ეს გავმაქსეთ მესამემდე და არ გვითამაშია. ეხლა წავედით ვითამაშოთ და ავიყვანოთ რამდენიმე თასი, რამოდენიმე თასი ავიყვანოთ და შემდეგ ეს ვიდეო უნდა ავიდეს აუცილებლად 5 20-მდე და ეხლა 6-ზე ავიდეს ეს ვიდეო. და გამომიწერი 17 გამომწერი ყავს, 18-იც და არა და 17 ხო მყავს და 20-ზე უნდა ავიდეთ, გთხოვთ რა. გამომიწერეთ. რაღა დარჩა. სამი ისა დღე კი არა და სამი გამომწერი დარჩა, რომ უნდა ავიდე 20 გამომწერზე და 20 გამომწერზე თუ ავალ ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები. მოკლედ, აქ გამოვიდეთ, როზას გაურაშოთ, აქ სუპერ დავაჩეტეთ ესე. მაგრამ სუპერთანაც ფრთხილად უნდა ვიყო. ყოველ წამ შეიძლება მომკლან და აი თურმე რაშია კარგი ის. ანუ ეს დამახსოვრებული მყავს, ეს უნდა მომეკლა. თუ არ ტყავდა სუპერი დაარტყი უკვე ეს ბრავლერი დამახსოვრდება რა, რაღაც წერტილი დაიწერება და მაგის მიხედვით მერე უნდა მოკლა. ხა მე აქ უნდა ვიპოვო ვინ იქნება. წამოვიდე და აი რაში გვინდა. ოხ, მოდო. აი, всё. პირველი ხელიც მოვიგეთ. ხო, ასევე დღეს გავხსნით ბოქსს. რომელიც წინაზე ვითამაშე, რომელიც ვიდეო არ გადამიღია და აი ესენი ავქაჩე და მოვედი აი აქამდე. ბოქსამდე. ხო, მერე კიდე ეს ბრაულერი რო გამოდიოდა, ამ ბრაულერზე სკინი დავაგდე, აი ეს. კაი სკინია, იმედია მეთანხმებით. ხო, აქ ბაირონზე ვავსებ და სადღაც 300 რო მქონდა, ავავსე და 1253 გამიხდა სამ. მერე აქ რა ავიღოთ? აქ უნდა ავიღოთ ბიბი. აი ეს. კაი, რა დროს ეგ არის, დავიწყოთ თამაში. ვნახოთ, არა, ჯერ არა, არის კარგი, განასწორებ და რავი, ეს ბრაულერი რო ვთქვი, ეს ბრაულერი როგორი მეჯიკ ბრაულერი, ანუ როგორ დარტყმა აქვო, ძალიან მაგარი არისო, ჩემმა მეგობარმა და რავი, აბა ვნახოთ. როგორია. აქ არის ვიხსნათ. ყოველ შემთხვევაში ესე ვაწკაპუნოთ. თორე ის არ მithქვია ხო, როცა მაგალითად ვარ აქ მოვიდნენ რაღაც ბრაულერები და დამიწვერს ყველა და მოვკვდი, ანუ მეც მოვკვდები რა, მთლიანობაში მოვკვდები თამაშში. ამიტომაც მაგის მიხედვით ფრთხილად უნდა ვიყო აქ. ბოსს ძალიან გადავურჩი ახლა. ვახ, ვახ, ეგრე. რაღა დაგვრჩენია, მოდი ბიბიც ესე მარტივად უნდა მოვკლად, რადგან 4 ფავერ კუბი აქვს და ჩემი არც ვერაფერს ვერ იზამს 4 ფავერ კუბით. უკვე ნერვები მოიშალა. წავედით ესე. წავედით. ოპა, იმენა დაგვასწრე. ხო და რო დაუკვირდე, მართლაც კარგი ბრაულერია. კარგი ბრაულერია და აი ჩვენი ბოქსიც. გავხსნათ, მოდი აბა.. ჩემი იღბლიანი თითი რას დააგდებს, აბა? 1 და 1. 7 კლიკი, აბა რა. ხო, 7 კლიკი, კარგია. ოპა, რა დავაგდე? ეს დავაგდე, მაგრამ ამაზე არაფერი და ჯანეტის სკინი დავაგდე, რომელიც ჯანეტი არ მყავს. 30 კრედიტი ბოლოში. რა თქმა უნდა. მოკლედ დავაგდე ესეთი ორი სკინი და მოდი ეხა ის ბრაულერი რახან არის მითიკი. რა ჩამოვწიო აქ მითიკებში ვნახოთ. წესით უნდა იყოს ეს მითიკ ბრაულერია წესით. აი ეს. და აი ეს სკინი დავაგდე ამაზე. მაგრამ თვითონ ეს ბრაულერი არ მყავს. რაც უნდა დავაგდოთ აუცილებლად. წელდე 21 000 მყავს ამასობაში ჩვენი T და B. არ ვიცი მაგას რა ქვია ნგლისში. დრობიტი თუ რა. აი იმას ხო მაგალითად ბოლო რობოტი როა და 8 ბიტი ხო ქვია? აქ კარლიზე ფრთხილად ვიყოთ ესე. всё. კარლიც მოვშვა. ამას დრო და დრო მერე გავაძრიელებ და უფრო დიდ დემეიჯს დააკლებს, ვიდრე ეხა აკლებს ამას დემეიჯს. კარგია. აი იმ ბოქსიდან ეხა ბრაულერი რო დაეგდო, უფრო კაი ხო იქნებოდა, არა? ხო მithანხმებით, უფრო კაი ხო იქნებოდა. ეს ბოჩკებში დავამალე, მაგრამ წამოვიდეთ ასე. ბიჭო, სად არის? ამას მარტო ვერ დავტოვებ, იმიტომ რომ ამას თუ მარტო ვერ დავტოვებ, შეიძლება ამან მოკლას მერე და იმ ბრაულერმა მოკლას და რავი აბა. ჩემი აზრით არ ჯობს რა, არ ჯობს. წყალზე სიარული შემძლებია. მოდი აბა, მოდი აბა, მოდი, მოდი აბა. და ესე მარტივად მოვკლა. მოკლედ, ავად ეს არის. აი, არ ვიცი, დავკიდოთ. მოვიგეთ ეს ხელიც და ეხა მყავს 33 თასზე. რაც გუშინ ეს გავიარე და ეხა დაგვრჩა 8000-ზე ასვლა, 8000-ზე ასვლა და ლეჯენდარ სტარდროპს ვიღებთ. ამ ვიდეოში თუ ვერ ავალთ, სხვა ვიდეოში დავდებ. ოღონდ ამ ვიდეოს უნდა გქონდეს ბევრი აქტივი და ეს ვიდეო უნდა ავიდეს 6 ლაიქზე. ხო. თუ 6 ლაიქზე ვერ ავიდეთ და გაგვიჭირდება, პრობლემა არ არის, 5 ლაიქზე ავიდეთ. მაგრამ ვეცადოთ რომ მაინც ავიდეთ 6 ლაიქზე. წამოვიდით და რავი, ეხლა უფრო კაი ბრაულერები დაჯდნენ. უფრო ბოტები აღარ არიან უბრალოდ, ხო? მაგის თქმას ვცდი. აი ეს რო გავაძრიელო ეხა. აი ხო დააკლებ დიდ დემეიჯს, მაგრამ არ მინდა, იმიტომ რომ სხვა ბრაულერებიც უნდა გავაძრიელო, მაგალითად კოლტი. იმიტომ რომ კოლტით მაგრა ვთამაშობ. და რავი, კოლტით მაგრა რო ვთამაშობ, თუ გინდათ ერთი-ერთზე ვითამაშოთ, რა, თუ ის გექნებათ სურვილი. ესე ორი ბრაულერი ზედ ისეთ. კარგი. ოპა, ბაირონი დარჩა, ბაირონი. ესე ადვილად მოვკალი. ეს კიდე კაი შორის ბრაულერი რო არის, თორე მერე როდის მიხვალ და როდის მოკლავ. 13,000 მომიმატა და 43,000-ზე მყავს უკვე ჩვენი. დაიცა ამას ვნახავ რა ქვია. არ ტირე და თ. ეგ ქვია. წესით ეგ ქვია, ხო, აი. აი აქ, აი ამის დაბლა, ამით იქ რო წერია. პატარად რო წერია. აი ამის მაღლა. ეს ამ ბრაულერს ავიყვან ეხა 60 ან 70,000-მდე. და შემდეგ ვიდეოში, რავი, ეს ვიდეო უნდა ავიდეს 6 ლაიქზე. ხუთზე თუ ჩამოვიდა, მაინც ვეცადოთ და გადავიდეთ 6 ლაიქზე. ამოვიდეთ აქეთ, მოვკლათ ეგრევე ბაირონი. ეგრევე მოვშორთ, მერე ძალიან რთული იქნება მის მოკლა. დამეთანხმებით, ბაირონი როგორ ძლიერია, როცა power cube-ებს იღებს და თვითონაც გამაქსული როა. ოღონდ მგონი ეს არ იყო გამაქსული, თორე უფრო ბევრს დამაკლებდა. შეიძლება მოვეკალე კიდევაც. ო, ეგ ეხლა ფრთხილად ვიყო. სიფრთხილეა საჭირო. ვაიმე, არა, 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 ეს არ მაწვავს, ეს არ მაწვავს. აი ეს არ მაწვავს, ნაღდად არ მაწვავს. ოპა, იზი. იქით გამოვიდეთ, რადგან აღარ მინდა. აი, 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 ბო, ბო, ბო. მარტო ბო დარჩა? კაი, მოვკლათ. ყველა ხელი გადამბულად მოვიგეთ, რაც კარგია. 60,000-ზე მყავს ეხა ესა. მოდი გავაგრძელოთ და ბარემ ლეჯენდარიც ავიღოთ, მოდი. წავედით. რაც უფრო ბევრზე გვეყოლება, ბრაულერი ბევრ თასზე გვეყოლება და რაც უფრო მაღლა ავალთ, 8000-ზე მაღლა, მით უფრო კარგია. ნუ ეხა არის შაბათ-კვირა და შევძლებ ვიდეოების დადებას, მაგრამ მერე სკოლები რო დაიწყება, ხშირად იქნება გადაღებები. ახ აქ ოტის არა, ოტისთან არ მომესულიყო. პირველად წავაგე ეს ხელი, მაგრამ ნული თასი ჩამომაგდო. ამაზე სკინები ხო არის? 29 ჯემიანი, მაგრამ ეს ეს არ. აი ეს. ესეც მაგარი სკინია. ხო, აბა აი კოლტი მყავს და მერე ვიდეოში გაჩვენებთ, კოლტი მყავს 488,000-ზე და უნდა ავიყვანოთ 5000 თასზე. კი არა და 500 თასზე. რა 5000. ერთი დღე დამჭირდება თუ 5000-ზე მინდა ავიყვანო. აი 500-ზე უნდა ავიყვანო რა. ჩემი კოლტი. სკინიანი. მერე რაც უფრო ბევრ თასზე მეყოლება და რაც უფრო გამაქსული მეყოლება, მერე კაი სკინებს ვყიდი. და რავი, აბა. ეს ბრაულერი რო დავაგდე, მითიკი იყო და ძალიან გამიხარდა. მითიკ ბრაულერი ზოგადად კარგია, ეპიკ ბრაულერს ჯობია. ნუ აი აქ ეხლა მაგალითად რო აქ ეს მარტივად მოვკლათ. What the დაც რა ქონა? ეგრევე არ წამში.. ხო ამ სუპერს რო იყენებ, რო დავაკვირდი, უფრო ანუ დიდ იმ დემეიჯს აკეთებს, 2000 რაღაც დემეიჯს აკეთებს. აი. ეხა უკნიდან არ არ არის. ჩემი ძმა, რა მოდიხარ? ხო და როგორ ესე ჩვეულებრივ პოზაში იჯდება, უკვე მერე 1000 თასს აკეთებს. ესე მოვიგეთ. 70 თასი. მოგვიმატა თასიც. აი ამით. აუცილებლად ეს ვიდეო დალაიქეთ, უნდა ავიდეთ ეს ვიდეო 6 ლაიქზე. უნდა ვცადოთ დავიდეთ 6 ლაიქზე და მყავს 17 გამომწერი და რაღაცა 1 3 გამომწერის და 20 გამომწერი მეყოლება. ამიტომაც, რავი, სამი გამომწერი უნდა გავწუროთ. დავამბდო. მერე 20 გამომწერზე ვავალთ, ავიდეთ 25 გამომწერზე. მერე ეგრე და გაგრძელდება ეგრე და მერე მეთქვი, რომ კარგი იქნება ჩემთვის. აქ რა გავაკეთე ახლა? ეხლა შემიძლია გადამკვდარიყო. მაგრამ არ ჩამომარტო, პირიქით მომიმატა 2000 მარტო. მოდი გადავამბავ. ანუ ერთს ვითამაშებ და მეორეს გადავამბავ. ანუ კი არ გამოვალ თამაშიდან, ეგრევე დავიწყებ. ვინც არ იცის როგორ უნდა გადააბათ თამაში, მე გასწავლით ეხლა. ძალიან მარტივია. ვა, ახ აქეთ მოდიოდა მე ვიდი იქ დავმიზნე. გამოვიდეთ ეგრევე. მოკლედ, აუ კიდე კაი შორს მსროლელი როა. აი ესე ნამხე რამდენი დავაკელე. სად არის ახლა ეს? ეს წითელი ალბათ ცუდია, იმიტომ რომ აქ რო შევიდი ალბათ დაინახავენ. არა, არ ინახება. აი რაღაცა ვიბრაცია აქ თავზე. აი ჩვენი ივით გამოჩნდა. ო, უი, უი, უხ. იქით უნდა დავწეულიყო, ის უკვე რაღაცა ქენი ახლა. კაი, არა უშავს, აი play game. დავაწვევით ამას. გვერდზე ყვითელი რაღაც რო იყო ჩარჩოსი, ჩარჩოში. ვაწვევით მაგას და აი ესე გვექნება. და მერე თუ გინდა ძალიან ბევრი გადააბოთ, ძალიან ბევრს რო გადააბავთ, მერე თასებიც ბევრი მოგემატებათ და თუ მოიგებ და თუ წაგგებ, მაინც შეგიძლია რომ გადააბო. Play games დააჭირო რა. აქ გეილი რაღაც დამაკლო უკვე. არა, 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 არ მაწყობდა კიდე, კაი არ გავედი. აი ეხლა გავალ. რატომ ბამბინი კროსტი. ვახ. წამოვიდეთ აქეთ, როზა მოვიშოროთ. ესე. წამოვიდეთ ესე. ოპა, ბიბი დარჩა. ვახ, ცოტა ჩემი მას განადგურებდა და მის გამო. მოდი აბა, არა, კიდე ერთი play game. ეხლა ამ თამაშის მერე როცა მოვიგებ ძალიან ის იქნება რა. ლეჯენდას ავიღებ და მაინცდან იმედია ბრაულერს დავამჯობ. მოდი მოძველებული რაღაც ის გავაკეთოთ რა. ბრაულერში რო შედიან, რო ატრიალებენ, მე კუდს რო გახსნიდნენ, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ვხსნი ლეჯენდარს. გავხსნი ლეჯენდარს და რავი აბა თუ არ მომიგდებს. არ ვიცი, არა მომიგდებს უეჭველი, იმიტომ რომ ეგ ტყუილია, ცრუა. მაგრამ ვნახოთ აბა, რა მაინც. შეიძლება ისეთი ბრაულერი ამომიგდეს, შეიძლება იმ ბრაულერს შევიდეთ დავატრიალო, მაგრამ გამოვიდე ის ბრაულერი ვერ დავაგდო, მაგრამ დავაგდო ლეჯენდარი ბრაულერი. და იმედია ეხა აი მე რომელიც მინდა რომ რომელ ბრაულერს მინდა რომ დავაგდო, ეხა დაინახავთ. ჩემი საუკეთესო რა, მაგრამ ძალიან მაგრა მიყვარს. ოხ, აქ ნევრებზე მომშალეთ უკვე ეს. მაგრამ ეს ნევრებზე მომშალა. წავედით ეხლა მოვყრათ ნიტა და ესე მარტივად მოვიგოთ. აბა რა. აბა ეხა ვნახოთ. აი ეს შევასრულე. აი აქ არის ჩვენი ლეჯენდარის თარდროვი. მაგრამ ჯერ მოდი შევიდეთ. რომელი ბრაულერი მინდა ეხა? აი, შევიდეთ, ვატრიალოთ. მერე მგონი თამაშში უნდა შეხვიდე. თამაშში უნდა შეხვიდე. მივდივარ კვლავ და ეხა გამოვდივარ. და ეხა წავედით უნდა გავხსნათ. იმედია რამე ისეც არ დამიგდებს, რომ ეხა მეწყინვას, მაგალითად სკინი, გაჯეტი, სტარ პაუერი ან რაღაც ეგეთი რა. მაგალითად კრედიტი. აი 3 2 1. მიდი. ეს რა არის? ბეა სკინი. აი რა ჯანდაბად მინდოდა ეხა ბეა სკინი. ახ, ჩემი. არ დავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ისე უნდა ავიდეს 6 ლაიქზე და ჩვენ ავიდეთ 20 გამომწერზე, სამი გამომწერი მაკლია, რადგან ავიდე 20 გამომწერზე და მადლობა რომ მიყურეთ, ნახვამდის.